მოგესალმებით, ვიდეო გვინდა გადმოგხვაუროთ ირაკლი კობახიძის მიერ წარდგენილ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამას, რომელიც მარტივად შეიძლება დასათავდეს ერთის როგორც რიცხვით მანიპულირება, ხოლო მეორე მხრივ მორიგი აუსრულებელი დაპირებების კასკადი ქართული ოცნების მხრიდან. მე და თქვენ ყურადღება გამომახვილო რამოდენიმე ფაქტზე რიცხვით მანიპულირებისა, ერთის მხრივ ავიღოთ ერთი მაგალითი, რომელიც ახლა საშუალო ხელფასს 2012 წელს მოიხსენებათ, რომ საშუალო ხელფასი ამ ქვეყანაში შეადგენდა 712 ლარს, ხოლო დღევანდელი მონაცემებით იგივე რიცხვი არის 2.5 ლარი. უბრალოდ კობახიძემ მოითხოვა და არ გაითვალისწინა ეს უმნიშვნელოვანი ფაქტორი, როგორც არის ინფლაციის ზრდა ამ ქვეყანაში, რომელიც ამ პერიოდზე შეადგენდა 66.4%, და თუ ამ ინფლაციის გათვალისწინებით გადავითვლით ამ საშუალო ხელფასს, ის შეადგენს 1.05 ლარს. ანუ ეს არის რიცხვით მანიპულირება და ითვლება, რომ 12 წლის მანძილზე ასეთი ტიპის ზრდა პირდაპირ მიანიშნებს იმას, რომ ჩვენ ვცხოვრობთ არაინკლუზიურ ეკონომიკაში. მეორე მაგალითი არის მშპ-ის მანიპულირება, მოიხსენებათ აგრეთვე 24 წლის თებერვალში საქსტატმა შეცვალა მეთოდოლოგია, რომელთაც მშპ ითვლება, და ამ ახალი მეთოდოლოგიით გადათვლილი რიცხვები 30%-ამდე უფრო დიდია, ვიდრე ის რეალური მონაცემები, რომელიც ძველი მეთოდით შეიძლება და ყოფილიყო აქაც რიცხვების კლასიკური მანიპულაცია გვაქვს. და ზოგადად უნდა ითქვას, რომ მშპ-ს ეს ზრდა არ არის გამოწვეული ეკონომიკის სტრუქტურული და თვისებრივი წინსვლით, არამედ მშპ-ს ეს ზრდა არის გამოწვეული ცალსახად რუსეთ-უკრაინის ომის კონტექსტით და იმიგრაციით, რომელიც ამ ომს მოყვა საქართველოში, რაც შეიძლება რუსული დემოგრაფიული ექსპანსია დავუკვათ ამ ქვეყანაში. ამ ექსპანსიის გამო მოთხოვნა-მიწოდების ჯაჭვი გაიზარდა ძალიან ბევრ სექტორში, მაგალითად უძრავ ქონებაში, მაგალითად ვაჭრობაში, მაგალითად ტურიზმში, და ამან გამოიწვია იზრდა და აბსოლუტურად სრული მანიპულაცია, როდესაც კობახიძე ცდილობს, რომ აქედან და 28 წლამდე ამ ქვეყანაში ეკონომიკურ ზრდის პროგნოზი დააფუძნოს აი ამ რიცხვებზე და იმ მდგომარეობაზე, რაც გვაქვს დღეს. უფრო დეტალურ და სტრუქტურულ რისკებზე და საფრთხეებზე მინდა ჩვენ კოლეგას, ჩვენ თანამედროვეს გავწერ მარინა გულიდან სთხოვა, რომ გესაუბროთ თავთან. მარინა, მოგესალმებით. აქამდე მოვისმინეთ რიცხვებით მანიპულაციის შესახებ, თუმცა მე მინდა აქცენტი გავაკეთო იმაზე, თუ რატომ არ არის რეალური ის გათვლები და დაპირებები, რომლებიც ქართულმა ოცნებამ გააკეთა. პირველ რიგში, რა განაპირობებს ეკონომიკურ ზრდას და რატომ არ არის რეალური ეს დაპირებები, ამაზე მინდა გამომახვილო ყურადღება. პოლიტიკური სტაბილურობა იყო ნახსენები ქართული ოცნების მხრიდან. ქართული ოცნების არჩევის შემთხვევაში ქვეყანა არ იქნება პოლიტიკურად სტაბილური, მე მგონი ეს ყველასათვის ძალიან ნათელი და გასაგებია. დაიწყება რეპრესიები, რომლებსაც პრინციპში ჩვენი ხელისუფლება უკვირდება, გაგრძელდება მასიური გადინება მოსახლეობის ქვეყნიდან, ევროპული კურსიდან ჩვენ უკვე გადავუხვიეთ არსებული ხელისუფლების პირობებში, და ამ ურთიერთობების აღდგენა გამორიცხულია, ჩვენ რიტორიკას ხედავთ ჩვენი ხელისუფლების და გასაგებია, რომ ამას არაპირებენ. ასევე თუ შევხედავთ სანქციების უგველბოყოფას და დამოუკიდებლობას ჩვენი ხელისუფლების ამ თემის მიმართ, რომელიც ძალიან ძიმე დაზარალებს ფინანსურ სექტორს, გასაგებია, რომ არსებული ხელისუფლება თუ ის შენარჩუნდება, სრულად აპირებს ვექტორის ცვლილებას საგარეო პოლიტიკური კურსის. სავიზო რეჟიმის შესაბამისად დიდი ალბათობით გაუქმდება, და რა თქმა უნდა ეს ძალიან უარყოფითად იმოქმედებს საქართველოს ეკონომიკაზე, მათ შორის უძრავი ქონების ბაზარზე. მხარდაჭერა დასავლეთიდან ცხადია შემცირდება, ჩვენ ვიცით ბოლო 30 წლის განმავლობაში რამხელა არის ეს მხარდაჭერა და რამდენად მნიშვნელოვანია ის ჩვენი მოსახლეობისთვის, რომელსაც საკმარისი ყურადღება და ბიუჯეტური დაფინანსება ხელისუფლების მხრიდან არ აქვს და ვერ ექნება. ამის ფონზე ასევე ის დასავლეთის ინვესტორები, რომლებიც უყურებენ ამ დასავლურ მხარდაჭერას, რა თქმა უნდა შეაფერხებენ ინვესტიციებს და პარალელურად მოხდება მასიური გადინება ინვესტიციების, რომლებიც აქამდე შემოდიოდა საქართველოში. ანუ მოზიდვაში გვექნება პრობლემა. რა თქმა უნდა, დოლარის შემოდინების შეზღუდვები გამოიწვევს წნეხს ლარზე, მოთხოვნა დოლარზე გაიზრდება და ლარის კურსი გახდება ბევრად უფრო არასანდო და მერყევი, რაც რა თქმა უნდა ასევე საინვესტიციო გარემოზე ძალიან უარყოფითად იმოქმედებს. საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება ფინანსურ სექტორში, იმიტომ რომ მთლიანობაში პირველ რიგში პოლიტიკური და ქვეყნის რისკები რეალიზდება, თუ არჩევნების შედეგად ხელისუფლება დარჩება, და ამის პარალელურად სასაზღვრო პროცენტები ცხადია გაიზრდება, იმიტომ რომ საცრების მოზიდვა ჩვენი ფინანსური სექტორისთვის გახდება ბევრად უფრო ძვირი ამ რეალიზებული რისკების გამო. მდგრადი და ინკლუზიური განვითარების პოლიტიკის კონტექსტში ცხადია საბამაც ახსენა ის ტემპი, რომლითაც იზრდება საშუალო
ხოლო ხალხასე ძალიან ცხადყოფს, რომ ჩვენი ეკონომიკა არ იზრდება და არ არის ინკლუზიური, რაც იმას ნიშნავს, რომ ის სიკეთე, რომელიც გროვდება ეკონომიკაში, თუნდაც იზრდებოდეს, არ არის თანაბრად გადანაწილებული ყველა მოქალაქეზე და ამას ადასტურებს ის უზარმაზარი გადინება ჩვენი მოსახლეობის, რომელიც პროპორციებში ძალიან დიდია ემიგრაციაში, იმისთვის, რომ სამუშაო ჰქონდეთ, ვინაიდან საქართველოში დასაქმების კუთხითაც ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს. და ეს ტენდენცია აუცილებლად კიდევ უფრო გაღრმავდება უარყოფითად იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება დარჩება სათავეში. და ამ პირობებში ბოლო 18 წლის პერიოდს თუ შევხედავთ და თუ შევხედავთ სინამდვილეში რა ხდება ჩვენს ეკონომიკაში, ის დაპირებები, რომლებიც ქართულმა უცნობამ გააკეთა, ნუ სრულიად უსაფუძვლოა, თან ისე, როგორც აქამდე არასდროს.